2004 წელი 12 მარტი გდანის ეკლესიის დარბევა. ფიზიკურად გამოსწორდნენ მანდილოსნებს და ეს რამდენად ის. როცა მანდილოსანი თავს ესხმის სამართალდამცავს, სამართალდამცავი იყენებს ძალას. გია ბარამიძე, ვანუ მერაბიშვილი, ზურაბ ადეიშვილი თვალს ადევნებენ დათა ახალაიას ხელმძღვანელობით მიმდინარე სპეცოპერაციას. უყურებენ სატვირთო ავტომობილებით როგორ ანგრევენ ტაძარს და როგორ უსწორდება პოლიცია მრევს. გიგა ბოკერია. ქვებით ხელში. აქ ბოკერია ბასილ კალავიშვილის მრევლის წინააღმდეგ ილაშქრებს. იეჰოვას მოწმეების დასაცავად ქრისტიანებს ხელითაც ეხება და არც ქვის როლაზე ამბობს უარს სააკაშვილის გუნდის ყოფილი წევრი და მისი ძალადობრივი რეჟიმის თანაავტორი. ის პოლიტიკური პარტიები თუ ცალკეული პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს საპატრიარქოს წინააღმდეგ გამართულ აქციებზე აქტიურად მონაწილეობენ, მათ წლების განმავლობაში ძალიან დიდი გამოცდილება დააგროვეს ეკლესიასთან ბრძოლის. მათი პირველი ინსტრუმენტი 90-იან წლებიდან მოყოლებული იყო იეჰოველების სექტის ფაქტორის გამოყენება ეკლესიის წინააღმდეგ. 2007 წელი ბათუმში ფერის მთაზე მშენებარე წმინდა გაბრიელის სახელობის ეკლესია მართლმადიდებელი ქრისტიანის მიხელ სააკაშვილის და მისი გუნდის გადაწყვეტილებით დაინგრა. გამიკავშირდა ბატონი ვაშალომძე. მე ვთხარი რომ ნატოა ჩააყენეთ ბატონ პრეზიდენტი საქმის ქუჩში, რომ იქ ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობს. ბატონმაც მითხრეს, რომ აი რაღაცნაირად ეს ვერ შევკადრეთ, რა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს გაუგებრობა არანაირ გავლენას არ მოახდენს იმ ურთიერთობაზე, რომელიც არის საქართველოს ხელისუფლებასთან საქართველოს ეკლესიას შორის. მოგვიანებით ირაკლი ოქრუაშვილმა დაადასტურა, რომ ფერის მთაზე მშენებარე ტაძრის დანგრევის გადაწყვეტილება გიგა ბოკერია მიიღო. ეკლესიის დანგრევის ფაქტზე გადაწყვეტილება მიიღო ბოკერი. სააკაშვილი პატრიარქთან და მღვდელმთავრებთან მოსალაპარაკებლად თბილისის მაშინდელ მერს გიგი უგულავას აგზავნიდა. გიგი უგულავა პატრიარქთან ხმამაღლა საუბარსაც არ ერიდებოდა. თავისუფლების ინსტიტუტიდან წამოსული ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და თავად სააკაშვილიც არ ერიდებოდნენ ეკლესიისა და წმინდანების შეურაცხყოფას. წმინდა გიორგი, ეს წესერ კაცე მოძრაობა. О, скензия, да? Алло, как? Чилете бокс серьёзный проблем показывает. Димитро, это дракос, дракос, то за чилет дракос, он это цминде да споре цховен. თავად სასულიერო პირები იხსენებენ, როგორ მუშაობდნენ ბოკერია უგულავა ეკლესიის და პატრიარქის წინააღმდეგ, როგორ იყენებდნენ ამისთვის სასულიერო სემინარიის სტუდენტებსაც. როდესაც ეს მის პოლიტიკურ დღის წესრიგს დასჭირდა, ეს უკრაინაში გაქცეულმა სააკაშვილმაც აღიარა. მე სამსით ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი. და ბოკერია ვინარეს, ანუ ავროპული საქართველოს ლიდერები ვინარეა? ერთი წუთი. ადამიანმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ჩვენი დისტანცია და მოხდარიყო ჩვენი ტრადიციული ქართული ქრისტიანული ფასეულობის. ეს კადრებიც, რომელიც მახათას მთაზე ეკლესიის მშენებლობისასაა გადაღებული, ამ დამოკიდებულების დასტურია. სააკაშვილმა არც პატრიარქის ტახტის მორგებაზე თქვა უარი. 2013 წელს სააკაშვილი ქვეყნიდან გაიქცა. ეკლესიის და პატრიარქის წინააღმდეგ ბრძოლის ხაზი კი ნაპროკურორალ ნიკა გვარამიას გადააბარა. გახაცნდებოდ. ამბავი, რომელსაც მე უკვე გერასიმე არ მოსწონს, დიჩი ბევრ მაიცის. მდედაობებმა მისი ოჯახის სასმელი წყლის. ქრისტე გაქცეულმა ჯაღმაიძემ თავი მას შეაფარა. უკვე წლებია გვარამიას არქის მთავარი მიზანი ეკლესიის პატრიარქის სასულიერო პირების და ქრისტიანობის დისკრედიტაცია. და რუსეთის აგენტი ვითომ ძალათ დანიშნული თანამოსაყდრეთ რუსეთის აგენტი ასევე ის კაცი მამაშიო არც ვიცი სახელი და გვარი და ვინ საერთოდ ვინ ჩემი ფეხებია უკაცრავად. ეს არის კატასტროფა, რაც ახლა საპატრიარქოში ხდება. ეს ჯაღმაიძეები, შიოები, ეს კატასტროფა საქართველოს საპატრიარქო, ეს დაჯღანაიძეები ყველა ერთად, კოლექტიური დაჯღანაიძეები, შიოები და ჯაღმაიძეებისა.
შეურაცხყოფენ რელიგიურ გრძნობებს მრევლს, ყველას ბნელს უწოდებენ, ვისაც ეკლესიასა და პატრიარქზე გვარამიას არხისიერიში არ მოსწონს. სტუდიაში ერთი უცნაური სტუმარი წყავს, ეს არის მარიამი სათამაშო პისტოლეტით, რომელიც როგორც წესი ცნობილია თვითკვლელი ღვთისმშობლის სახელით, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ პისტოლეტი სათამაშოა, სინამდვილეში ის თავს ვერ მოიკლავს, ასე რომ ცოცხალი დარჩება და მოგვიანებით იესოსაც გააჩენს, არ ინერვიულოთ. მდინარეობს მიზან მიმართული ანტი ეკლესიური, ანტი ეროვნული კამპანია, რომელიც აგებული არის, ნუ ხედავთ ხო, რამდენ სიცრუეზე, ცილის წამებაზე. შეიძლება დატოვოთ ტაძარი, რომ დავამთავროთ წირვა. თრუბრალდებებზე ამზადებენ რეპორტაჟებს პატრიარქზე, სასულიერო პირებზე და მღვდელმთავრებზე. პერას პირადი მოძღვარი ნაგავი გარდაიცვალა ახალგაზრდა ბიჭი ლუკას ირაძე. მისი წესის აგების თუ არაგების საკითხი პოლიტიზირებული გახდა. აჩალეიშვილის გარდაცვლილი გოგონას წესის აგების საკითხი პოლიტიზირებული გახდა. პოლიტიზირებული გახდა დღეს ისევ ააგორეს, რომ თითქო საპატრიარქომ წესი არაუგო ლაშქარავას. ამათ ყველას საპატრიარქომ აუგო წესი. პოლიტიზირებული გახადეს ძალიან ბევრი ისეთი საკითხი, რომელიც შიდა საეკლესიო თემები არის. ბინძური ხელებით მრავლნ ეხება თავის თავს მიხედოს ყველამ და ეკლესია მაგათ ხელში არ არის და არც ადამიანის აი მიერ შექმნილია ეკლესია უფლის სხეულია. საპატრიარქოში ამბობენ, რომ ამ პოლიტიკის გაგრძელება 5 ივლისის სიტუაციის რადიკალიზაციაში ეკლესიის დადანაშაულების მცდელობა და შემდეგ განვითარებული პროცესებიც. ეკლესიაზე წამოვიდა გააფთრებული შეტევა. ეხლა განსაკუთრებით კიდე უფრო ნაპროკურორალი გახადა მედიის სახელით რაღაცებს იძახი და მე შედიხარ ისტერიკაში და უკვე აა და გადააგდებ რაღაც მიკროფონს ვითო აი მაგარისასაც რაც ხდება დღეს ამას სხვას ვერაფერს ვერ უწოდებთ თუ არა ეკლესიის მიმართ მოტრობას და ისე მოციქულის სიტყვას ვიხმა, მათ უღონო უგუნურ სიცოფეს, რომელთათვისაც ჯვარი სიწმინდე არ არის. მათთვის შიშის ზარის დამცემია ჯვარი და გამოსავალს მხოლოდ მის ლანძვა, შეურაცხყოფასა და ცილის სამებაში ხედავენ გამოსავალს. აცხადებენ, რომ ეკლესიამ თავიდანვე დაგმოძალადობა და შეკრებილ მრევლს სიმშვიდისკენ 5 ივლისზე რამდენჯერმე მოუწოდა. პირველი განცხადება მამა ანდრია ჯაღმაიძემ გააკეთა და ძალადობა საჯაროდ დაგმო. მოხდა ძალადობრივი ინციდენტი ჟურნალისტების მიმართ. ძალიან სამწუხარო ფაქტია. ეკლესია ამას ვერავითარ გამართლებას ვერ მოუნახავს. მისი დავალებით მამა შალვა კეკელიამ პარლამენტის მიმდებარე შეკრებილებს ჟურნალისტებზე თავდასხმის შეწყვეტისკენ ტრიბუნიდან მოუწოდა. ძალიან გთხოვთ ჟურნალისტების მიმართ არავინ აგრესია არ გამოხატოთ, აი ძალიან გთხოვთ ყველამ, ვისაც მოძღვარი ყავს და იქ რაღაცა გადაცდომაში შეაბიჯა და ძალადობაში მიიღო მონაწილეობა, აუცილებლად უნდა აღსარება თქოს, შენდობა ითხოვოს. ქრისტიანული მოძღვრება სიყვარულს გადაგებს და ამიტომ ბუნებრივი არის, რომ ჩვენგან ძალადობის გამოწოდება არ იქნება. ჩვენ არ უნდა შეუშალოთ თელიმედიას თავის საქმიანობაში. არ უნდა ვიძალოთ მათზე. არ უნდა ხდებოდეს ძალადობის წახალისება. ძალადობით არ შეიძლება ადამიანი გამოხატავდეს საკუთარ ესე იგი შეხედულებებს. ძალადობა თავისთავად მიუღებელი თუ გინდა გებეტეთ ემისიებს წარმომადგენელი ყოფილიყო, თუ გინდა ჟურნალისტი ყოფილიყო, ნებისმიერი სხვა მოქალაქე, თუ გინდა პოლიციელი. ამ კადრებში კარგად ჩანს, როგორ იცავს ბერ მონაზონი ალექსი შონია ჟურნალისტს თბილისი პრაიდის მოწინააღმდეგეებისგან და რადიკალურად განწყობილი ჯგუფისგან. ეს ადამიანი ბორბოდა ჯორჯადის კუთხეში ვიდექი და მოირბინა და წემდა ხალხი. თვითონ პატრულის თანამშრომელიც მოკვებოდა. გულში ის ჰქონდა, რომ ვინც არ უნდა ყოფილიყო ახლა ეს ჟურნალისტი იქნებოდა თუ დაუშვათ აქციის მონაწილე აქ და ან თუ გინდის LGBT უნდა დამეცვა ეს ადამიანი რა. იმის თუ გაწავსულა რაღაც მეზალა და ვინ მეზია. მე რომ მქონოდა საშუალება რომ მდგარიყავი იმ ადგილზე სადაც უშუალოდ ძალადობდნენ
ან აი ამ უმცირესობების წინააღმდეგ, ან რომელიმე ჟურნალისტის წინააღმდეგ აუცილებლად მარტო მე არა ნებისმიერი სასურო პირი მივიღებდით მასზე მოგერებულ ნიშს, საკუთარი სხეულით გავაჩერებდით. ასე იყო 6 ივლისსაც, როდესაც დედაქალაქის მთავარი გამზირი ორად გაიყო. ვითარების განმუხტვაში სამართალდამცველებს სასულიერო პირებიც ეხმარებოდნენ. შეხლა შემოხლის დროს ნაწილი დაშავდა კიდეც. გებოდი იქ, სადაც ძალადობის ან კერა ან ინციდენტი წარმოიქმნა. მოუწოდებდი და შეეწყვიტათ ყოველგვარი ბილსიტყვაობა, შეეწყვიტათ ნივთების სროლა. თავად ქრისტიას სიყვარული, ძალადობა ქრისტიანისთვის შეუფერებელი საქციელია. ასეთია იმ სასულიერო პირების გზავნილი, რომლებიც ამბობენ, რომ 5 ივლისს ქაშვეთის ტაძართან დილიდან ერთი მიზნით შეიკრიბნენ. მრევლთან ერთად საведრებელი პარაკლისი გადაეხადათ.